წინ არის მეოხშე. მეოხშე არის ადამიანი, რომელიც სასესხო ურთიერთობაში იმყოფება მეორე ადამიანთან და მაღალი პროცენტით იღებს სარგებელს. ანუ თუ თქვენ გჭირდებათ თანხა და გიწევთ კერძო მეოხშესთან თანამშრომლობა, აუცილებელია კონსულტაცია გაიაროთ კვალიფიციურ მიუკერძოებელ იურისტთან ერთად, სადაც დეტალური განხილვა მოხდება იმ ხელშეკრულების, რომელიც თქვენსა და კერძო მეოხშეს შორის ფორმდება. უნდა იცოდეთ, რომ მეოხშეობა საქართველოს კანონმდებლობით არის დასჯადი. კერძო სისხლის სამართლის კოდექსის 192 მუხლით, რაც გულისხმობს უკანონო სამეწარმეო საქმიანობას. მეოხშეები თანხის გასესხების დასაწყისშივე პირდაპირი გაზრახვით ჩადიან თაღლითობას. მიუხედავად შესაძლო სისხლის სამართლის დანაშაულისა, საგამოძიებო ორგანოების მხრიდან არ ხდება სწრაფი და მყისიერი რეაგირება, რაც ხელს უწყობს ქვეყანაში მეოხშეობის განვითარებას. დანაშაულებურ სქემაში ხშირად მეოხშეებთან ერთად ჩართულები არიან ნოტარიუსები, რომლებიც თქვენ შორის ხელშეკრულებას აფორმებენ. დამატებით შუამავალი პირი, რომელიც ფულად სარგებლობს იღებს. საბოლოოდ გამოდიხართ მოტყუებული და დაზარალებული. კერძო მეოხშისგან და ხშირად თქვენი ვენებით ხდებით უსამართლობის მსხვერპლი. თუ თქვენ უკვე ამ დანაშაულებრივი სქემის მსხვერპლი ხართ და გამოსავალს ვერ გაგაქვთ, გამოსავალი არსებობს. მოგმართეთ იპოთეკი და მეოხშეებისგან დაზარალებულთა ასოციაციის იურისტებს, სადაც გაგიწევენ კვალიფიციურ და სამართლებრივ დახმარებას სრულიად უსასყიდლოდ.